დღეს ტეტრისის სამი მონაწილეს შეიძლება დაამარცხოს ფიტნეს ინსტრუქტორი. გვექნება სამი რაუნდი, ხოლო სამი რაუნდის გამარჯვებულს მიენიჭება ყველაზე კაჩოკის წოდება. ვაუ, დამინძა. წავა, უეჭველია. მოიწიე, მოიზიდე შენს კი და ატიე. ეხლა კი დროა გაგაცნოთ ჩვენი მონაწილეები. სამეული, რომელიც არ ცნობს არც საათს, არც დიეტას და ზოგჯერ არც საკუთარ თავს. ბიტ რაბანა, იგივე ნიკოლოზ რაბანოვი. გადე რაბან მარცხნიდან დამიდექი, მოდი აქ. თუფაქის მკვლელი, იგივე ოთარ ბენიძე და ბოლოს ტეტრისის ყველაზე ძლიერი მონაწილე, ვარკეთილელი ჯონ ჯონსი, გაბუნია. ვაუ. რამე ორიგინალური სახელი ჯონ. რა. რა. აუ, იმას გაჭედილია. ხო ხვდები რა ხდება აქ, ანუ აქ დღეს ვის განვლელოთ ყველაზე მეტ მე მგონი მივხვდით უკვე. რამე ორიგინალური სახელი მოვიფიქროთ ჩვენ გუნდს. ანაკომები. ანაკომები. აა ეს თუ შეხედავთ მე მგონი ანაკომები. დღეს გუნდ ანაკომს დაუპირისპირდება ჩვენი ერთ-ერთი ინსტრუქტორი, Prime Fit-ის სიამაყე, ამ დარბაზში ყველაზე მეტი ტესტოსტერონის მქონე ადამიანი, ლინდა. რაბან, გამოდი რაბან. რა შეგჭამოთ რაბან. ეგრევე გავტესტე, გავტესტე ხვდები? ასევე ძალიან დიდი მადლობა Prime Fit-ს, სადაც ვიმყოფებით ეხა თამარაშვილის 13 ნომერში. სხვათა შორის ამ დარბაზში ვარ მე ინსტრუქტორი და ვისაც სურვილი გექნებათ პერსონალურ ვარჯიშზე შეგიძლიათ მომმართოთ. ფასდაკლება შესთავაზე რამე. მაგაზე ვიფიქრებ. 2%-ია ფასდაკლება. 2%-იანი ფასდაკლება. პირველი ჩელენჯი იქნება ჩაჯდომები. ყოველი წარმატებული ჩაჯდომის შემდეგ წონა იმატებს, ხოლო ყველაზე მეტს ვინც აწევს, ის იქნება გამარჯვებული. ჯერ აწიე. აა, ჯერ უნდა ავიწიო. ხო, და მერე ჩაგებენ. ჩავედით, პაუზა და ამოვედით. იდეალურია. ბენი დან. მოდი გაბუ, მოდი. არა, არა, მიდი, მე გითმობ შენ. ჯერ გონა ის მართლა ანაკომის სუპებს შეეჯიბრებოდა, ხო? ფეხები აქ, ხო? რაბანა ყველაზე გამოცდილი ფეხები აქ, ხო? ჩვენთან, დიახ, სწორია. ამის კამერა დარიწყე, ხო? არ გაგძვრეს? აი, ეს იქ. აუ, მალადეც. აი. მე ტრაკის ჩამორტყმა ის ხმა ვერ გავიგე. არა. ვა, ვა, არა. ნახე რა ამოიტანა ბიჭო. ჩა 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 ე არ ითვლება ძმა. ფეხის მეკათითი დაწვა. მეკათითი. რა გამხილა ფეხები გვაქვს შეხედე. აუ, ჩემი კაი. всё. აი ეხლა ფსიქოლოგიურად მოქმედებს ჩვენზე რა. და კი არ იცის რამდენი ტყე ღრე მაქვს იცის ცხოვრებაში გამოვლილი მე ეს ვერ შემაშინებ. გურამ შენ სადამდე გაქაჩა? 15-მდე. 50 კილო ჩაბარებულია. გადავდივარ 70 კილოზე და მაინტერესებს შენ რამდენი კილო ხარ? 87. ანუ წესით შენი თავი უნდა აწიო. კი. დავაი. მე თუ ვერ აწიო. Easy, easy, easy. ბრავო. ჩემი აზრით ბევრად მეტს აწევ. აზია ოპა, easy. ეგა. გურამ. გურამ ბალეშიკობთ იცი. მოდი, ძალიან გრძნობ მეგობრებო თავს და ვცდილობ რომ ეს წნეხი რასაც ესენი ჩემს მიმართ ახორციელებენ არ აღმოჩნდეს ჩემ თავზე და ყველაფერი კიდევ ორი. სისხლიანად ვატარებ ყველაფერს რა. ეგ არის ძმაო, საღოლო გურამ. საღოლო გურგურ. მოდი ახლა მიდი აბა ეხა ერთი სამი წუთი რო დაიცვენო ქვემოთ. 70 კილო ჩაბარებულია და უკვე შეიჭიდებიან 90 კილოს. მეგობრებო, რომელი უფრო დიდია? აბა შეხედეთ. ასაკით? იქით. არა, ასაკით 12 წელი დიდი ვარ, მაგრამ ისე ზოგადად რა, ეს მხრები და იმით ხო? მიდი. მიწერეთ აუცილებლად კომენტარებში. დაკეტე. ფეხს მიდი, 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 მიდი. აუ, იზი, ბრავო. მაპატი, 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 არა, ბოდიშ, ბოდიშ. მე უბრალოდ შენ ბიჭო. ფეხი არ გიტყა შენ. არა, შენი ფეხი ჩემ მტერს მოხვდა ისე, იმხელა ფეხია. მოიცა, ეცი. ეს არის გაბუსი, ეს არის ბენის. იცი ეს გამოი. ვა, რას უშვებ ბატონო, ეს რანაირი ინსტრუქტორი. ჰეითერებს ეგონათ რომ ვერ ავწევი, მაგრამ მე ცხოვრებაში ძალიან ბევრი მაქვს. არა, რო ვაზრო მაგ. ჩემი ძმაკაცების თამადობით, პრობლემების გაგრძელებით და ასე შემდეგ და ბევრს ვათრევ რა მოკლედ ცხოვრებაში. შენ ვის გულს შემატყივებ? ეს საიდუმლოდ დავტოვებ. მყავს მე ფავორიტი მყავს ერთი. ჩა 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 ჩა. ჩადი, ჩადი. ჩადი, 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 ჩადი. Easy. ამას იზის ვერ ვიტყოდი ამას, უფრო G easy, მაგრამ ლინდა, აზრი რო ქონდეს საერთოდ რა, აქედანვე გითხარი რამდენი გაქვს აწეული. მაგას საიდუმლოდ დავტოვებ. 400 კილოა. თავისუფლად ამოდის. თქოს არ შეკვრია, ხო იცი, ეს ჩემთვის მარტივი ოპერაციაა ძალიან, აი. შენ ვის გულს შემატკივრობ? მე გულს შემატკივრობ გუგას. ფავორიტი ხარ დღეს. ანაკომების კაპიტანი ეს არის ეხლა. 90 კილო ჩაბარებულია და გადავდივარ 100 კილოზე და ბიჭებო წარმატებები. კი. აუ. რა ვინმე შეგიძლია საკუთარი რეკორდები ჩაიწერო, მართლა გეუბნები, 90 კილო არაა პატარა ამბავი. იყურება. ესე, ჩადი. ყოჩ. ბენი აკეთებს ყველაფერს ძალიან ისე რა, მარტივად. მე არ ვაკეთებ მარტივად ეს. მე მგონი გამოიკვეთა ჩემი ჰეითერი მეგობრები. შენ მიწერ ხოლმე იმ გინებებს YouTube-ზე? კილო, ახე, ახე. ო, ო, ვაუ. ეგ იცვლება? ე ცოტა რაღაცებს სანახაობას გიდგავდით, მაგრამ როგორც ჩანს უნდა ვითრა იხარდო, რომ ვიღაცებმა პატივი იცენ. ნახე, არა და იმენა ერთი და იგივე ვართ. კაი, ხელები მიაშველე დაბლად გინდა. ჩადი, ჩადი. ა მო მო მო. ესე. კაი ბიჭო. არა, მე რა მაინტერესებს, იცი? როდემდე უნდა გაგრძელდეს ეს უმსგავსობა, მართლა მაინტერესებს. როდემდე უნდა შეუწყოთ ხელი, იმიტომ რომ რაღაც უნდა გავიდეს თვითონაც იმუშაოს, არა? როდემდე უნდა იყოს ჩვენ ხარჯზე. 110 კილო ჩაბარებულია და გადავდივართ 130 კილოზე. მე სიმართლე გითხრა, მეგონა რომ 50 კილოზე უკვე გამოვარდებოდით, მაგრამ მეც ეგრე მეგონა და ეგრე გამოფრთხილა. არა, ეხლა მართლა მაკარონები ხო არა ვართ. კიდევა, ნელა ჩადი, ნელა ჩადი. აი ეგრე. ესენი ვინ არიან? ბიჭო, მე არ მინდა მისვლა. მიდი, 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 კარგად ჩადი, ოდნავ დააპაუზე. ამოცი. ყოჩ. ოპა, შვრა, შვრა. გაასუფთავ. მიდი, მიდი. არა, უნდა მიხვიდე, კაცო. ჩადი და დარჩი თუ გინდა. აუ, ეს რა გამიკეთეს? ვა, მიდი, ნელა ჩადი. ჩა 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 ბოლომდე, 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 ბოლომდე. დაეძრა. აწია, ბიჭო. გააკეთა, ბიჭო. აწია. რა ხნა იცი? წით მიაწვა, ხო? აწია, ძმაო. ამ, კაი. რო შეიცვალა მეგობრებო. მე მირჩევნია სამზარეულოში ვიყო. რავი, რო რა. ბუჭოს მე დავრიცხავ ისე რომ არა ბიჭო. არა, ჩადი, ჩადი, დაპაუზე. ყოჩ. ხო იცი რა ნაგიცა. აი ხა იწება ყველაზე საინტერესო. მიდი, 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 მიდი. ვაუ, ეხლა ვაკეთებ პირველად ცხოვრებაში. ანუ ვერ ჩავალ მინდა, არა, ჩადი, ჩადი და ჩავიგეცები ბიჭო. აწია, ბიჭო. ო, მე ჩემო. გავწიე. 55 კილო ამოვაწე. ა, შეაწია. ნახევარი თავის თავზე აიღო. კონკურენციის შეეშინდათ და გამომაგდე სპეციალურად. ა ჩვენ უკვე გვჯერა და მოგვაქვს ესენი. აი ეს ქალბატონი ამოწევს ახლა ამ ყველაფერს. ვახ. 190. გავაკეთე პაუზას, გააკეთებ? გააკეთე პაუზას, როგორც მე მეუბნები, ხო? როგორც გააკეთებ, ისე გავაკეთე. აბა, მიყვარდი. მე ვიქნები დამტკნელი. 1 2 3. გაჭირდა ხო ცოტა? 1 2 3 ვთქვი მე ძმაო რო ჩავედი. 1 2 3 ვთქვი. 1 2 3. 2 ავიდა. და ესეთი სახე მე რომ მივიღო, არ სახეთი არ გადამიღოთ გთხოვთ. აუ, გაჩერება პიზდეცია ბიჭო ქვემოთ. შენ არ გაჩერებულ ხარ ეხლა. რა არ გავჩერდი შენ. ინტრიგანი ხარ ვიღაცა. თქვი მე 1 1 2 კაი ხარ. მოუგებ ჩემი კარგი. ხო არ აჯობებ. მოუგებ. ხო არ აჯობებ. მოუგებ უეჭველი. დავაი დაამატე. ო, დამერხა მე ფეხი არასდროს ქონია ძლიერი. ამხელა ფეხები აქვს შენ. 1 2 3-ს ვამბობ. კი. 15 თქვი. 1 2 3. 200 ჩაბარებულია. დამერხა. მიდი. ჩადი, კარგად, კარგად. კაი, არა, კაი. ყოჩა, კაი. ძალიან გავჩერდი და დამერხა. ნელის ძლიერი ფეხები აქვს. ჩემ ეს ეხა ისე ამოწევს, რა გაგაქვავებს ადგილას. აა, არა. ვა! ბენი მოიგო. ბენი, აწია ბენი მე ეს? ეს აწია. საღო ბრო, შენ გამარჯვებული ხარ. დაიჭირები? კიდე დაიჭირები, ბენი? ზუსტად. დავაი მიდი. დავაი, ცადო. ბიჭო, ჩემთვის ყველა პიარია, იმიტომ რომ ვაფშე არასდროს გამიკეთებია ეს. კი, გაჩერების გარეშე. ყოჩა. ხო, მაგრამ მაინც მაინც აწია. მეორე არის დედლიფტი, სადაც იგივე პრინციპით მოუწევთ მონაწილეებს წონის აწევა. ჩადა, ეგრე ჩადა და. ყოჩ. აი შენ რას ფიქრობ? რა წონა იქნება ის უკვე ზღვარი რომ უკვე გვერხება. 150. უ, fuck. ბენი გავცადო. აღე, აღე, ჩემზე მარტივად გავაკეთე. ვაუ. ვაუ, დამინდა. ძალიან ჯანზე ვარ რა. ბიჭებო. ჩაგიტარე წყლეთური. რადუში რა? აქა ვარ, დარბაზში ვარ რა. ჩაგიტარე 60 კილო. აა, ეგრე დავაგდოთ დაჟე. მე ყოველთვის მეშინოდა, ხო იცი მეგონა რომ მიწას ჩატეხავდა ესა. მე არა, და კაცი დათასეთ. სხვა სფერო არის, რანაირად. აი იყო ჩემ. ესენი ვინ მოიყვანე? საღო ძმაო, გურამ. აი მე ძალიან ცუდად გამოიტან. ა, კისერი მაგიტო დამეჭიმა? ხო, შენი. მიდი. რა ხდება ჯერ? რაღაცა არასწორი დავა. კაროჩი. მოდი, აა, ეს დაერხევა უკვე. ubრძოლოა თუ უკვე დანები. 100 კილოა ხალხო. ცხოველია მერე შეხედე ნახე რა ვერ ვაჩერებ რა. ამაზე რამე ის ჯგუტი რო გაუკეთოთ, დაბარი ტყუილა უკეთია. მიდი. მიდი. კაი, ეს უკვე რომ გავ. მოდი. ზუკერბერგი. ბიჭო, მთავარი რა არის, იცი, ბრძოლველად არ დანებებულა. ანუ როგორც ეხლა რაბანმა მოიტანა, ეგრე მე ვერ არა გავაკეთებ. ლამაზად? მომრგვალებული ხერხემლით მე ჩემ თავს ვერ მივცემ საშუალებას. ხვდები, რამდენად ძლიერი ვარ? ლინდა. კისერი გამეჭიმა, მაგრამ გავაკეთე. ყველამ გააკეთე. მოდი. ძალიან მაგარი კაცი. კარგად ჩაუჯექი, აი სუმო ეგ არის რა. მე ვერ ამოვიტან. 120 ამოვიტანდი. წელზე გვერდიდან გადაუღე. თუ არ მოკვდება შეიძლება 1 2 თვე მერე ვერაც გაიაროს. არა, საჭირო რო იაროს. პიზდეც.. მოიცა. არ დააფიქრე, ჩადი ეს. მე მგონი აქ რაღაც ამბავი ვარ. მე მგონი მენჯი მე ამოვიგე. წამყვანი ვარ ამ გადაცემის, გამარჯობა. ესე რომ ამოვიტანო თუ ესე? როგორც შეგირჩევ. არ აქვს დიდი მნიშვნელობა. საღო, საღო. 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 ხო. ოუ, ძალიან რთული იყო ეს. ხო. ამის მერე მოუმატოთ ცოტა რა. მე გაბუ მგონია რომ შენ უნდა ცადო. მე არა. ესე ვიყოფილა. უბრალოდ მე ქვედა ზედა ტანი არ მაქვს, ეგრე ძალიან დიდი. მიდი, მიდი, შე წავა. არა, არა. ხო. ვერ ალიდა? არა, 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 ძალიან ბევრია. არა უშავს. ცადა. აი, არა, რაო. ძლივს ავწიეთ ჩვენც რო რამე. და ცოტა ბევრი გიკლევა დამეწიო მართლა, მაგრამ არა უშავს. შენ წინა აწევის მერე მოიმატე? რო ჩაიფსეს აწევის დროს ნაღველს რას ვაკეთებთ? ვუცვლით. ვუცვლით. გავკოცდით შუბლზე. გაბრაზდი, გაბრაზდი. უარესი უკნა ჩემ. ანუ აქ ვეღარაფერს აღარ გათიშა, გათიშა. გაბრაზებული ნატკენი ვარ შეჩემა. აია, წამოწია. ეს რო ამეწია, აი უეჭველი წავიქცეოდი აქ. მე ეგრევე თავში წამოვიდა, მეთქი არა კარგად. არხი გამოიწერეთ, Facebook ჯგუფში იაქტიურეთ მეგობრებო. და ჯანსაღად იცხოვრეთ უბრალოდ. და ჯანსაღად იცხოვრეთ რა, ჭამეთ რა. აწევ. მიდი, მიდი. საღო. გადი. ვაიმე არ დაჟე რთულად დადო. ბოჭო, წავა. ჩემი აზრით, ამას stay cool, stay strong რა. საო. ხუთებიც დავიმატე. არა, ხუთები კი არა, ორ ნახევრები, რომ 150 გამოვიდეს. მოკვდება. გაჭედა, გაჭედა. 155 კილოში უკვე მოიგო რაბანა, მაგრამ თავის პირადი სურვილიდან გამომდინარე უნდა რომ PR-ზე, პერსონალურ რეკორდზე მივიდეს. თან პირველად ვაკეთებ ამას რა. თან პირველად აკეთებ ხო, არასოდეს არ მისცია. ერთი დაგვისუნი ამას. მაგრად ბიჭო, მომისმინე, მომისმინე. გასუნინებ. რამე სხვა არა გვაქვს? <laughs> შეგრევა. მიდი კარგად დაიჭირე ხა. აუ, რა კარგად გამიკეთე, ესეც ბექა რა. გაგევა სამ? ბექა დამარტყე. მედე. დავაი. აწევ. წავა. აბა რა, ცხოველი ხარ. ბრავო, ბრავო. ვახ, ჩემ რამე. აუ, კიდე მინდა რა. არა, გრძნობ რომ შემილია კიდე კაცო. ორ ნახევარი არის მეკიდე. You know, it's long time bro. What the fuck? What the fuck is he doing now? წავა, უეჭველიაო. მოიწიე, მოიზიდე შენს კი და აწიე. საორმო. ვაუ. ბრავო, იმენა, იმენა რაბანა, იმენა რაბანა. მესამე რაუნდი კი იქნება პლანკა. მონაწილეებს მოუწევთ პლანკის პოზაში გაძლონ რაც შეიძლება მეტი დრო, ხოლო ბოლო ვინც დარჩება, ის იქნება გამარჯვებული. წინა ჩელენჯებიდან ყავს უკვე გამარჯვებული ორი, ბიტ რაბანი, რომელმაც ამოწია დედლიფტზე 155 კილო და რაც აი ვინც არ ვარჯიშობთ, იცოდეთ, რომ ძალიან რთულია ადამიანს ერთხელაც კი არ უნდა მოუწევია ცხოვრებაში. და ბენი, ბენი ფეხები რომელმაც რამდენ ჩაუჯექი? 200 იყო ან 200 რაღაცა. და ლინდა ასევე მინდა აღვნიშნო, რომ სერიოზული კონკურენტი ძმაო. სერიოზული კონკურენტი და არ ჩამოვა მე ერთ რაღაცას ვიტყვი, მე და ლინდა ფეხების იმაზე ერთ წონაზე გავჩერდით კი, ძალიან ძლიერი გოგოა და მადლობა ლინდას ჩვენთან სტუმრობისთვის. მიიღეთ პლანკის პოზიცია. აუ, მე წელი განადგურებული მაქვს წეღანდელის გამო. ეხა აქ და ვერ ვიზავ. 1 2 3, წავიდა. გურამ. კაია. მე ნავარჯიშები მაქვს, მე გამომატო ზოგადად და ვახ. კი, არის ჩემი ნახევარი წონა. ძალიან ცუდი იყო ბოლა პლანკა. ფეხები ისე მიკანკალებს, ისე აბა რა იქნება? ბიჭო, მე პრესი მიკანკალებს იმენა. ბიჭო, მე ბიჭო, არა, მე იმენა ბარძაყები მიკანკალებს. აუ, კუდები ჩემ. ნუ ბენი შენ გეპატიება ყოველ შემთხვევაში. ლინდა იქ დასვენების პოზაა. კი. არა, ფეხებზე მკიდე. არა უშავს, არა უშავს. მან ფეხები ძალიან საჭიროა ამ პოზიციაში. ასევე წელი რაბან, ამიტომ გული არ გაიტეხო. ამას ეს არის ძმა ბუმბული რო დადო, ხო იცი? აი ფიცარზე ბუმბული რო დადო, აი ერთხელ მეც ხო უნდა მომიგო. მე ვიცი აქ ხალხი წელი არ ტყიოდა და ისიც მოუგე, მაგრამ პროსტო ლაპარაკობს ისე ვაფშე. ვაფშე არ ვიცი. რაბანა მე მახსოვს აქ რაღაცეები. ცოტასაც გაკაჩა. არხი გამოიწერეთ მეგობრებო და ალაიქეთ ვიდეო. ამას ახლა დაიწყო კანკალი და მე კანკალი დავწექი. კანკალით მუხლებზე დავდექი. გურამ შენ? რაბანას საღო რა გამძლეობა აქვს? შენ მაგარი გამძლეობი იყი. და როგორ ხარ ლინდა? ბიჭო, პრეზი 10000 ლარია და არ მეუბნება. ზოგადად ბიჭო, წელი ძალიან პიზდეც წელზე იმენა. მიდი, მიდი, არა უშავს. ამას რო უყურებ, ერთი ორი წუთი რაბან კიდე გაძლევ, მართლა. ვიცი რომ ეს მოტივაციას არ გაძლევს, მაგრამ აი ფიზიკურად შეხედე. არა, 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 და ერხება, ერხება. გუგა არის? აა ბიჭო, აი. გუგა არის 50 კილო. 56 კილო. 56 კილო. ბოდიში 6 კილო დაგაკეთე. კიდე მაკლებ შეჩემა. ნეტა მე მაკლებდეს ვინმე ნეტა 6 კილოს. ბიჭო, მე უკვე. გურგან, შენ ხო? წეღან რაბანას ვაიმე რაბანამ რომ მოიგოს. რა გამძლეობა ბიჭო უბიჯგებდი. რომელიც მოიგებს იმათ პერსონალურ მწვრთნელად დაუდგემ. ო, ო, მართლა მოგიდე ხე. არა, ჭიმისკენ. რა? ხო არა იმას. არა, ოი! საღოლო ძმაო. ბრავო. ძალიან მაგარი იყო. მალადეც. თუ რა, ამას თუ მოუგებდი არ მექნა ნაღდი. უცებ მაგარი გაგატკაცუნებ. ჩაისუნთქე ბოლომდე ვაფშე. აი, რამე არ დამართო გეხოცები, მოდი აქ. აი ეგაა. მადლობა ბიჭებო. არ მოველოდი მართლა მეგონა რომ გაგხელვათ გლინდა სამივეს და მაგარი წინააღმდეგობა მე ველოდებოდი გავუწიეთ და სამ ერთეთს. ოჩახ რაბან იმენა, შენი დედლიფტი, შენი ჩაჯდომი და თქვენი სულ ყველაფერი. იმეცვალეთ. შენ მადლობა რომ არსებობ. შენ რომ შენს ფონზე რომ მაგრები ვჩადო. მე მაგაში ზრუნავ. Prime Fit-მა იმის გარდა რომ დაგვითმო სივრცე, მისთვისაც დიდი მადლობა, ასევე გამარჯვებულისთვის სამთვიანი აბონემენტი. იცი რა აღნიშნე, რომ ეს სამთვიანი იაფი ვარიანტი არ არის, ძალიან სხვათა შორის ჩვენი დარბაზი არ არის იაფი ნახავდით სივრცეს. გვაქვს ჯაკუზი, ჰამამი, საუნა, რავი, ყველაფერი, მშრალი ცივი ყველაფერი. მე რაღაცა ოთახი არის, შედიხარ და ბექა აკეთებს მასაჟს. ხო და სხვათა შორის იფიქრეს მათ და მარტო მონაწილეებზე არა. კამერამენსაც გადავცე. ვაუ, ლიოვა, ლიოვა. ეი იო, ეი იო. ე და ფასდები ჩვენ ხელფას არ გიხდით, მაგრამ ფასდები კალკულირდება ეს თანხები ყველაფერში და ეხლა გახვალ წყალი დაგხვდება და ასე ახვალ მაღლა ზემოთ ზემოთ. მე მინდა აღვნიშნო ლინდას გამბედაობა, სიმამაცე, რომ აი ესეთ ახვოვან მამაკაცებს დაუდგა. მადლობა ლინდა, მაგარ ჭაზია დედას მიცამ. ძალიან ჭაზია მართლა, შეიძლება ვერ ამჩნევ, მაგრამ მე ვამჩნევ, მხრები ჩემზე დიდია. ჩემი აზრით შემდეგ ვიდეოში სპარინგი უნდა იყოს გურამას და ლინდას. დავაი, შემდეგი ვიდეო კიდე? მე მგონია რომ წევს. აი ჭიდაობაში გურამო მოერევა ძმაო. ჭიდაობაში. მეგობრებო, ჩვენ Facebook ჯგუფი ძალიან დიდი ხანია არსებობს, რომელიც აი ესე რო წავედით ჩაკვდა, შეგიძლიათ შემოხვიდეთ ტეტრისი, აქედან მიმები გააკეთეთ და მე რაღაცებს მოვიფიქრებთ ჩვენ. ლინდას Instagram-იც იქნება. და.